ყველას თავისი ვარჯიშის სტილი სჭირდება, მითია თუ რეალობა. ამ შემთხვევაში ეს რეალობა არის. მოკლედ, როგორც ვიცით, 8 მილიარდი დაახლოებით, ალბათ 8 მილიარდი ადამიანი არის ამ დედამიწაზე და 8 მილიარდ ადამიანს იტევს დედამიწა. მაქედან რო ავიღოთ 20% ტყუილა არის მაგალითად. მაგრამ ეგ სხვა თემა არის ახლა რა. მოკლედ, ხო, ეს არის რეალობა, იმიტომ რომ რას ვამბობდი, 8 მილიარდი ადამიანი არის, 8 მილიარდივეს საკუთარი და განსხვავებული სხეული აქვს. ამიტომ თქვენი მიდგომა და ინდივიდუალური მიდგომა იქნება ამ შემთხვევაში ყველაზე კაი. ყველაზე კაი იქნება ამ შემთხვევაში. თქვენ თვითონ უნდა დააკვირდეთ რა როგორ. ყველას სხვანაირად ეზრდება კუნთი. ამიტომ რაღაცა ხო არსებობს bro split ები, იმის split ები, ამის split ები. თქვენ თვითონ დააკვირდით რა. როგორც თქვენ გირჩევნიათ და როგორც თქვენი სხეული.